გამარჯობა, ეთერშია გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსერის ყოველკვირეული რუბრიკა საუბრობი ბიზნესსა და ევროკავშირზე, რომელიც შვედეთის მხარდაჭერით მზადდება. დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა, შრომის უფლებები და ღირსეული სამუშაო გარემო, ბიზნესის მდგრადი განვითარების ერთ-ერთი მთავარი წინაპირობაა. შრომის უფლებების პატივისცემა და ხელშეწყობა გაეროს გლობალური შეთანხმების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია, რადგან ის განსაზღვრავს რამდენად თანაბარ, უსაფრთხო და ღირსეულ გარემოში უწევთ მუშაობა ჩვენ სირგვლივ მყოფ ადამიანებს. დღეს სულ უფრო ნათლად ვაცნობიერებთ, რომ კომპანიების პასუხისმგებლობა სცილდება მხოლოდ უშუალოდ ოპერაციებს და ვრცელდება მთელ ღირებულების ჯაჭვზე. კომპანიებმა უნდა შეიმუშაონ და დანერგონ ეფექტური მიდგომები, რომლებიც უზრუნველყოფს თანამშრომელთა ჯანმრთელობის დაცვას, ხელს უწყობს უსაფრთხო სამუშაო გარემოს და იცავს შრომის უფლებებს ყველა სივრცეში. ამ პროცესში კი განსაკუთრებული როლი სწორედ კერძო სექტორს ეკისრება. დღეს, როცა ევროკავშირში აქტიურად მიმდინარეობს კორპორაციული მდგრადობისა და პასუხისმგებლიანი ბიზნეს პრინციპების კანონმდებლობის განვითარება, ღირსეული შრომის სტანდარტების დანერგვა არა მხოლოდ განვითარებისა და სტაბილურობისთვის, არამედ ევროკავშირთან დაახლებისთვისაა აუცილებელი. დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, როგორი უნდა იყოს უსაფრთხო ჯანმრთელობის დაცვაზე ორიენტირებული და ღირსეული სამუშაო გარემო ქვეყანაში. სტუდიაში ჩვენთან ერთად არიან ზაქარია შველიძე, EY საქართველო იურიდიული პრაქტიკის of counsel, სამართლის დოქტორი და ფარნადვალი concept of safety-ის თანადამფუძნებელი. მადლობა სტუმრებს ჩვენთან მობრძანებისთვის და ამ საინტერესო თემებზე საუბრის შესაძლებლობისთვის. ბატონ ზაქარია, თქვენგან დავიწყებ, მოდით მაყურებელს რომ განვუმარტოთ, რა არის ღირსეული სამუშაო გარემო ზოგადად და რამდენად არის ეს პრინციპი ქართულ კომპანიებში დანერგილი და თქვენ EY საქართველო რას თავაზობთ ამ მიმართულებით? მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ძალიან მარტივად რო გავცეთ თქვენ კითხვას პასუხი. ღირსეული სამუშაო გარემო გულისხმობს შრომის კანონმდებლობის მინიმალური სტანდარტების დაცვის უზრუნველყოფას სამუშაო ადგილზე. ბუნებრივია, ამ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობის არის კანონმდებლობის განვითარების ხარისხი. ამ შემთხვევაში საქართველომ 2014 წლიდან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდგომ ევროპულ კავშირსა და საქართველოს შორის მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა, იქნება ეს შრომის უსაფრთხოების მარეგულირებელი ნორმები, შრომის კოდექსში შესული ცვლილებები, უშუალოდ ვიყავი ამ პროცესში ჩართული როგორც ავტორი და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროგრესი ამ კუთხით განვითარების არის. მიღწეული ბუნებრივია გამოწვევებიც რჩება. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რომელიც ნაწილი იყო ასოცირების შეთანხმებისა, იყო მთავარი, როგორ ვთქვათ, მაპროვოცირებელი, განმაპირობებელი გარემოება აღნიშნული პროგრესის. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ღირსეული სამუშაო გარემოს წრილში ბიზნესმა დამსაქმებელმა სწორედ შეხედოს ეს ავთენტური კავშირი, რაც არის სამუშაოს სტანდარტებსა, შრომის სტანდარტებსა და თავისუფალ ვაჭრობას შორის. საჭიროებაზე ვიტყვი ძალიან მოკლედ, თავისუფალი ვაჭრობა ერთი, ანუ თავისუფალი ვაჭრობის ხელმისაწვდომობა ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან, იგივე გაზრდილი საინვესტიციო შესაძლებლობები. რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება საერთაშორისო საფინანსო კორპორაციები, მათ მხრიდან დაფინანსების შესაძლებლობა, დონორი ორგანიზაციები, ასევე ბიზნესის საჭიროების მხრივ ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ პროდუქტიულობაზე, სამუშაო გარემოზე და იგივე კონკურენტუნარიანობაზე, ქართული რეალობის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, ეს არის კანონმდებლობასთან შესაბამისობა და ის ფინანსური რისკები, რაც უკავშირდება, ვთქვათ, გაზრდილი კომპენსაციების სასამართლოს მიერ დაკისრებული ან მარეგულირებლის მიერ დადგენილი ჯარიმები, ფინანსური სანქციები და რა თქმა უნდა, რეპუტაციული რისკები. რომელიც ამ დღევანდელი ბიზნეს გარემოსთვის არის მნიშვნელოვანი შემადგენელი. EY საქართველოს რაც შეეხება, პროცესი გულისხმობს უნიკალური მეთოდოლოგიის გამოყენებას, სხვადასხვა სერვისის მიმართულების ჩართულობას ერთიან კომპლექსური სისტემის შეფასების პროცესში, აქ იგულისხმება სხვადასხვა პროფილის პროფესიონალების ჩართულობა, იურისტების საკონსულტაციო მიმართულება, HR მხარდაჭერა, გენდერული თანასწორობა და სოციალური ინკლუზია და შედგება სამი ეტაპისაგან. პირველი მარტივად შეფასება, რომელიც გულისხმობს კონკრეტული რისკების, პრობლემების იდენტიფიცირებას და ხარვეზების გამოვლენას, მეორე ამ ხარვეზების ფონზე შემუშავება სამოქმედო გეგმის და რეკომენდაციის და მესამე უკვე იმპლემენტაციის პროცესში მხარდაჭერას. აი მოდით ისევ თქვენ კითხავთ, როგორ უნდა უზრუნველყოს და თქვენ ვისაუბრეთ, თქვენ რას საუბრობთ, თქვენ რას აკეთებთ თქვენს კომპანიაში, ზოგადად როგორ უნდა უზრუნველყოს დამსაქმებელმა იმისთვის, რომ
დასაქმებულს ჰქონდეს ინკლუზიური, ღირსეული, უსაფრთხო სამუშაო გარემო და აი თუ გაქვთ რამე კარგი პრაქტიკის მაგალითი აი ესეც რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის პრევენციის სისტემის გააზრება, ხო, რომელშიც აი ჩვენი სერვისი, UI სერვისი სწორედ ამას გულისხმობს, რომ პირველ რიგში შეფასების პროცესში იდენტიფიცირდეს რა ხარვეზები არის. ეს შეიძლება უკავშირდებოდეს სამუშაო დროს, ეს შეიძლება უკავშირდებოდეს შრომის შინაგანაწესს, შრომით კონტრაქტებს. რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკის დოკუმენტის ანალიზი არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი დისკრიმინაციის აკრძალვა, ანტიდისკრიმინაციის პოლიტიკა, რომელიც გულისხმობს არა მხოლოდ აკრძალვას, არამედ პრაქტიკაში მის აღმოფხვრას. ასევე დაქირავების ეტაპი, დაწინაურების პროცესი, შეფასების პროცესი, მონიტორინგი, დავების პრევენციის სისტემა ვახსენე და რომელიც შეიძლება გულისხმობდეს მედიაციას, შეიძლება გულისხმობდეს წინასწარ თქვა საჩივრების სისტემის უზრუნველყოფას, ხო? საქართველოში იურისტებს ხშირად მიმართავენ მას შემდეგ, რაც პრობლემა წარმოიჭრება. მაგალითად, დაიწყება შრომითი დავა სასამართლოში ან ინსპექტირება, ზედამხედველობა დაიწყება, თქვა იგივე დასაქმებული საჩივრის საფუძველზე და იგივე ხარჯების ეფექტურიანობის უზრუნველყოფის მიზნი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროაქტიული იყოს დამსაქმებელი ამ მიმართულებით. აუცილებლად უნდა გამოვყოთ სამსახურიდან გათავისუფლების პრაქტიკების პრევენციის სისტემა, სასამართლო სტატისტიკა ამ მიმართულებით, ზოგადად შრომითი დავები არის საკმაოდ ბევრი ჩვენს ქვეყანაში. ზარდიც შეიძლება იყოს, შეიძლება გარკვეულწილად ამის თქმაც, მაგრამ ბიზნესისთვის საყურადღებო არის, რომ დაახლოებით 70%-ზე მეტი შრომითი სარჩელებისა დასაქმებულების მიერ ინიცირებული შრომითი სარჩელები კმაყოფილდება სასამართლოს მიერ, რაც გარკვეულწილად გამოწვევა ამ მიმართულებით ბიზნესისთვის. ძალიან საინტერესოა თქვენი პერსპექტივა. მოდით ბატონ ფარნას ვკითხავ. ჯერ კიდევ განვითარების და ფორმირების პროცესშია სამუშაო უსაფრთხოება საქართველოში. თქვენ როგორ შეაფასებდით არსებულ მდგომარეობას, კერძო სექტორის მზაობას, იმ სტანდარტების გათვალისწინების კუთხით, რასაც აი თქვენ concept of safety-ს თავაზობთ პარტნიორებს. მადლობა თამარ მოწვევისთვის. კარგი არის ის, რომ წლიდან წლამდე კერძო სექტორის მზაობა და ვიაობა შრომის საფუძველზე მიმართებაში იზრდება, რომ შევადაროთ თავშოთ გასულ წლებს, სადაც უფრო ფორმალური ხასიათი ჰქონდა შრომის უსაფრთხოების მნიშვნელობას ორგანიზაციაში, კომპანიებთან შეხვედრისას უფრო აღიქვავდნენ დამატებით ხარჯს და არა ინვესტიციას დაუშვათ ბიზნესში, რომელიც მისთვის მომგებიანია. ეს ტენდენცია იცვლება, ვერ ვიტყვი რომ რადიკალურად შემოტრიალდა და ყველამ გაიაზრა რამდენად მნიშვნელოვანია შრომის უსაფრთხოება, თუმცა ტენდენცია არის, რაც კარგია და რაც უფრო მალე ბიზნესი მიხვდება, რომ შრომის უსაფრთხოება არ არის ხარჯი და ეს არის ბიზნესში ინვესტიცია, უკეთესი მდგომარეობა გვექნება როგორც დასაქმებულის დონეზე, ასევე ქვეყნის მასშტაბით და დაუშვათ არ დაველოდებით შრომის ინსპექციას იმისთვის, რომ მოვაწესრიგოთ კომპანიაში ის საკითხები, რამაც შეიძლება დასაქმებულს ან მესამე პირს შეიძლება საფრთხე შეუქმნას. რაც შეეხება concept of safety-ს, concept of safety ბიზნესს ეხმარება სხვადასხვა ეტაპზე, დაწყებული იმ რეგულაციების პრაქტიკულად გადმოთარგმნით, თუ როგორ უნდა მოხდეს მისი განხორციელება, ასევე პარალელურად მხარდაჭერით, როგორც არის ტრენინგი და კონსულტაცია და მუდმივი მონიტორინგით, რომ მოხდეს გაუმჯობესება და ერთჯერადად არ მოხდეს ამ რეგულაციის დანერგვა ან მიღება კომპანიაში. შესაბამისად, მთლიანად საწყისიდან მუდმივ რეჟიმში ვეხმარებით ბიზნესს, რომ დარჩეს შესაბამისობაში რეგულაციებთან იმ მიზნით, რომ დასაქმებულები იყვნენ ჯანმრთელები. აი მივედით უკვე ძალიან საინტერესო ნაწილზე ჩვენი დიალოგის, ეს არის ჯანმრთელობა სამუშაო ადგილზე. აი ამაზე მინდა კითხოთ, რომ ეს ხო არ არის მხოლოდ ფიზიკური რისკების პრევენცია და სულ უფრო მეტად იზრდება საჭიროება ამაზე, რომ თანამშრომლების ჯანმრთელობაზე იზრუნოს კომპანიებმა. აი ამ მიმართულებით რა მიდგომა გაქვთ და კომპანიებმა რა უნდა გააკეთონ, აი რა სისტემური ცვლილებები უნდა გაატარონ იმისთვის, რომ თანამშრომლების ჯანმრთელობა იყოს დაცული. ხო, ბატონ ზაქარიამაც ახსენა, ღირსეული შრომა, ხო, ღირსეული შრომა მოიაზრებს როგორც ფიზიკურ, ესე ფსიქოლოგიურ და სოციალურ კეთილდღეობას. შესაბამისად, აი ეს ნაწილი, რასაც ქვია ფსიქოლოგიური კეთილდღეობა, სოციალური კეთილდღეობა, რომელიც პირდაპირ ებნის ჯანმრთელობის საკითხებს კომპანიაში, არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. აი მარტივი სტატისტიკა რომ მოვიყვანოთ, ყოველწლიურად 2.300.000 ადამიანის გარდაცვალება ხდება მსოფლიოს მასშტაბით ჯანმრთელობასთან, შრომის გამო გამოწვეული ჯანმრთელობის დაზიანება, ინციდენტის შემთხვევა. აქედან ანუ 300.000 საშუალოდ არის ინციდენტი, რაღაც მოხდა და დაშავდა დასაქმებული. 2 მილიონი არის ჯანმრთელობის დაზიანებები, ეს არის პროფესიული დაავადებები ან სამუშაოსთან დაკავშირებული კიბო და ესე შემდგომ, რომელიც ძალიან დიდი ტვირთია. იგივეა ჩვენ ქვეყანაშიც, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენთან არ გვაქვს ჯანმრთელობაზე აქცენტი.
დღესდღეობით მხოლოდ აი უსაფრთხოებაზეა ნაწილი, აქცენტი, ამ ინციდენტებზეა აქცენტი და მიღმა გრჩება ჯანმრთელობის საკითხები. რაც მნიშვნელოვანია, რომ წინ იყოს ამოწეული და ამ მიმართულებით კონცეპტებმა დაიწყო შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ტრენინგ ცენტრთან ერთად კომპლექსური პროგრამის შეთავაზება, სადაც ორგანიზაციებს ვეხმარებით შექმნან მათ მორგებული ჯანმრთელობის დაცვის სამოქმედო გეგმა. რაც გულისხმობს ჯგუფის მიდგომას და ჯგუფში შედის როგორც ფსიქოლოგი, ფსიქიატრი, ფიზიოთერაპევტი, ნუტრიციოლოგი, შრომის საფრთხეების სპეციალისტი და ორგანიზაციის პოლიტიკის შემქმნელებთან ერთად მუშაობთ სამოქმედო გეგმის შექმნაზე, იმიტომ რომ ჯანმრთელობა არის კომპლექსური საკითხი, ერთი მხრიდან მიდგომით ჯანმრთელობის საკითხებს კომპანიაში ვერ გადავწყვეტ. შესაბამისად, აქცენტი იმაზე, რომ ჯანმრთელობა მნიშვნელოვანია, ჯანმრთელობა კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია და დასაქმებულთა ჯანმრთელობის დაცვა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე უსაფრთხოება, ეს არის მნიშვნელოვანი და ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, რომ უსაფრთხო ფიზიკური გარემო არ ნიშნავს ჯანმრთელ სამუშაო გარემოს. კი, სხვადასხვა და ბევრად უფრო რთულია შექმნათ ჯანსაღ და ჯანმრთელი სამუშაო გარემო, ვიდრე ტექნიკურად უსაფრთხო სამუშაო გარემო. ჩვენ უკვე მივედით გამოწვევებამდე, ესეც აუცილებლად მინდა ვისაუბროთ, ჩვენ საფრთხეების დრო ბევრი აღარ გრჩება, ამიტომ გამოწვევებზე ვისაუბროთ ძალიან მოკლედ და ასევე მომავლის პროგნოზების გავაკეთოთ. ანუ რამდენად ხედავთ ამ ღირსეული სამუშაო ადგილის და აი ამ ღირსეული შრომის პრინციპების განვითარების ტენდენციას საქართველოში? თქვენი აზრით რა არის მთავარი გამოწვევები? და როგორია თქვენი სიამოვნებით ხა გავაგრძელებთ დისკუსიას გამოწვევის ნაწილში, იგივე სამუშაო გარემო და სტრესი და ის რისკები, რაზეც არის საუბარი, თუმცა ჯერ ამ ეტაპამდე ჩვენი რეალობა შეიძლება ითქვას, რომ არ არის მისული, აუცილებლად უნდა აღვნიშნოს ანაზღაურების სისტემა, ხო, ანაზღაურების თანაბარი ანაზღაურების პრობლემა, იგივე ანაზღაურებებს შორის განსხვავებები, სქესის ნიშნით თუ სხვა მიმართულებით და კი ვაი სხვათა შორის თავაზობს PIGEP კალკულატორის გამოყენებით შესაძლებლობის ამ სისტემის მოწყობას. რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ იგივე ზეგანაკვეთური შრომის პოლიტიკები და ტარიფი და იგივე გამოწვევები პრაქტიკაში რა მიმართულებიც არის, ბუნებრივია შრომის უსაფრთხოება, დისკრიმინაციის კონტექსტი, შვებულება და ზოგადად გამოწვევების ჭრილში და საომავლო განვითარება, მე მაინც ვხედავ, რომ ამ შემთხვევაში დიალოგი არის ძალიან მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით პრაქტიკის გაზიარება საერთაშორისო კონტექსტში ევროკავშირის მხრიდან და რა თქმა უნდა ცნობიერების ამაღლება. ცნობიერების ამაღლება ძალიან მნიშვნელოვანია. კი, ბატონო ფარნა, თქვენ რას გვეტყოდით თქვენი შეფასებით? რა არის მთავარი გამოწვევები და როგორია თქვენი პროგნოზი? მთავარი გამოწვევა მაინც ალბათ ცნობიერებაა, იმიტომ რომ ჩვენ არ აქვს ხანგრძლივი კულტურა შრომის საფრთხეების ქვეყანაში, მათ შორის ბიზნესისთვისაც შედარებით ახალია და არ აქვს მნიშვნელობა გაცნობიერებული. ერთ-ერთი გამოწვევა ალბათ არის ის დირექტივები, რომელიც ჩვენ გვჭირდება, რომ მივიღოთ, რომ ადამიანები იყვნენ დაცულები. ანუ ევროკავშირის დირექტივების მიღების იდეა არის ის უპირობოება, რაც არის, რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი, დავიცვათ ეს. შესაბამისად, ჩვენ პარალელურად ვიღებთ ყოველწლიურად ახალ დირექტივებს და გამოწვევა არის ბიზნესის მზადყოფნა, რომ დროულად მოახდინონ დირექტივის პრაქტიკულად თარგმნა და განხორციელება თავიანთ კომპანიაში და ეს არ დარჩეს ფორმალურად და ამით უზრუნველყონ როგორც ვთქვით დასაქმებულების დაცვა. და თქვენ ხედავთ, აი ორივესთან მოვასწრებ, თქვენ მეკითხეთ, თქვენ ხედავთ მზაობას ამ კუთხით კერძო სექტორისგან, რა ეს ევროკავშირის დირექტივების ადაპტაცია და იმპლემენტაცია მოახდინონ პროაქტიულად. გააჩნია ბიზნეს, ვიტყვი რომ ცალსახად, თუმცა ესეც ეტაპობრივი პროცესი არის. გააჩნია ბიზნესი. ხო, ხშირად გვესმის ხოლმე რომ მზად არ ვართ ჯერ ამ დირექტივის მისაღებად. ჩვენ 2014 წელს, როდესაც ხელმოვაწერეთ ასოცირების ხელშეკრულებას, მაშინ უკვე ვიცოდით რა დირექტივებს მივიღებდით. 2019 წელს წლიურად გავწერეთ რა დირექტივები უნდა მოგვიყო, იმასაც დაგვიანებით ვიღებთ 4-5 წლის და შესაბამისად მზად არ ვართ, ეხლა თქმა უნდა ვიხერხულია. მზად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ საქმე ეხება ადამიანების ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის და პირდაპირ კავშირშია ბიზნესის თვითონ განვითარებასთან და წარმატებასთან. იმედი მაქვს, რომ თქვენს რეკომენდაციებს აუცილებლად გაითვალისწინებს კერძო სექტორი. მადლობა ჩვენს სტუმრებს საინტერესო საუბრისთვის და შევხვდებით მომდევნო კვირას.